მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ, როგორც ხედავთ, უკვე იცნობთ ჩემს საყვარელ დასტას, ეს არის ოშო ძენ ტარო და დღეს მინდა შემოგთავაზოთ სწორედ ოშო ძენ ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. აბა ვნახოთ, რას განიცდით თქვენ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდება ყველაზე მეტად თქვენს მიმართებაში, აი ეს იქნება, ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის. აბა ვნახოთ, ეს არის პირველი ვარიანტი. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტაროს არხზე აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლა. იშლება ოშო ძენ ტარო. თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. რაღაცა დასრულდა თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგო, ტკივნეულად დასრულდა რაღაც. თქვენ ეხლა იმყოფებით მარტო და აი იცით რა არის. თქვენს ფიქრებთან ხართ მარტო დარჩენილი და ვერ აღწევთ თავს ამ ფიქრებს და ეს ისიც რა გამოუშვით ეს ენერგია. გესმით? აი ეს არის უარყოფითი ფიქრები, რომლებიც თქვენ გუნავენ. თქვენს დეპრესიას იწვევენ, თქვენს ნეგატიურ ემოციებს იწვევენ. გამოუშვით გარეთ აი ეს ენერგია, განთავისუფლდით. გამოთავისუფლება სჭირდება თქვენს ენერგიებს. გადით მეგობრებში, იარეთ ფეხით, სპორტით დაკავდით. მოდით აბა ვისთან არის დაკავშირებული აი ეს ფიქრები? აბა მოდით ვნახოთ, გავაგრძელოთ ახლა. ვინ არის ის, ვისთანაც არის დაკავშირებული აი ეს ფიქრები? ეს ფიქრები არის დაკავშირებული თქვენს პირად ცხოვრებასთან. ვით შემო კარგო, თქვენ არ ხართ კმაყოფილი თქვენი პირადი ცხოვრების. არადა იცით რა არის, ისეთ ასაკში ხართ, ისეთ ასაკში, რომ უკვე აი როიტყვენ უკვე რაღაცა უნდა იღონოთ, თორემ თქვენ შეიძლება დარჩეთ მარტო. აი რაღაც ისეთი ასაკი გაქვთ უკვე. და შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან განიცდით ამას, ძალიან განიცდით. ეს არის თქვენი პირველი საფიქრალი, თქვენი პირადი ცხოვრება. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი პირადი ცხოვრება თქვენს პირად ცხოვრებაში გამოჩნდეს. თქვენი მეგობარი მამაკაცი, აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივაში, როგორ ხედავს ტავ ამ სიტუაციას. როგორ ხედავს ტავ ამ პერსპექტივას. პერსპექტივა არის, ჩემო კარგო, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. პრობლემა არის თქვენში. თქვენში რაღაცა ის საჭიროა, რომ რაღაცა დაძლიოთ, რაღაც უფრო მეტი სითამამია, თუ რაღაცა გჭირდებათ, გესმით? რომ აი თქვენ კარები გაუღოთ თქვენს ბედს. აი რაღაცა არის, ჩაკეტილობა არის. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად კარმულია ეს ჩაკეტილობა. რამდენად უშლის ეს თქვენს ბედის გაშლას ხელს თქვენი კარმა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო აი ამ საკითხს თქვენ ცხოვრებაში. რამდენად უშლის კარმა თქვენს ბედის გახსნას?
არმა იმდენად არა. არმა იმდენად არა. რამდენადაც ტკივნეული გამოცდილება. თქვენი ტკივნეული გამოცდილება უშლის ხელს, რომ თქვენ ძალიან ზე თამამად გადადგათ ნაბიჯი. იცით რა, ის სწორედ ეხლა, ეხლა როცა საჭიროა თქვენი მხრიდან ნაბიჯის თამამად გადადგმა, სწორედ ეხლა იკავებთ თავს. ჩემო კარგო, ერთადერთ რამეს გირჩევთ თქვენ, რომ მიყვეთ გულის თქმას. უკვე თქვენ საკმარისი გამოცდილება გაქვთ მიღებული, აი ამ არკანიდან გამომდინარე შემიძლია ეს ვთქვა და აქედანაც. თქვენ საკმარისი გამოცდილება გაქვთ მიღებული და შეგიძლიათ, რომ უკვე თქვენი ქვეცნობიერია იმდენად განვითარებული, მესამე თვალი იმდენად განვითარებული, რომ თქვენ უკვე შეცდომას ნაკლებად დაუშვებთ. Ну გეშინიათ, მაგისი ფიქრი ნუ გაქვთ. აგრეთვე კარგი იქნება თუ ჩაუღრმავდებით ისე საკუთარ თავს, საკუთარ თვისებებს, თუ შეიცნობთ საკუთარ თავს და გადააფასებთ რაღაცეებს თქვენს ცხოვრებაში. გესმით? აი როგორც საცერზე რომ დავყრით ჭადის ფქვილს და რომ გავცრით და ზევით რო დარჩება, ხო, ეს ხატო. აი რაღაც აი ესეთი გადაფასებები უნდა მოახდინოთ თქვენს ცხოვრებაში. და დაუფიქრდეთ თქვენ აი იმ გადაფასებულს და გადმოდეთ აი მარჯვენა მხარეს, რომ აი ეს უნდა გაგეკეთებინათ და მარცხნივ მხარეს კიდევ ის, რაც არ უნდა გაგეკეთებინათ. გაიგეთ? და რაც არის მარჯვენა მხარეს, აი იმას მიყევით. იმას, იმ ცოდნას მიყევით. ხოლო რაც არის მარცხენა მხარეს, ანუ რაც არ უნდა გაგეკეთებინათ, ხო? ეს გაუშვით წარსულში. აი ესეთი რჩევა მინდა მოგცეთ. და ეს გააკეთეთ მედიტაციის სახით. ან და თუნდაც განმარტოვდით ცალკე ოთახში, დაფიქრდით ამაზე, ან მედიტაცია ჩაატარეთ. ეს ძალიან როგორ გაგინათებთ გონებას და სწორგზაზე დაგაყენებთ. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. ასეთი იყო პირველი ვარიანტი. ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. რაც თავარია გონიერი. ალბატონი ხართ? შეცდომა ვის არ დაუშვია ცხოვრებაში? აბა ისე უშეცდომო ვინ ვართ? არავინ. სწორ შეცდომებსაც აქვს თავისი მნიშვნელობა. მაშინ შეცდომა აღარ იქნებოდა, როგორც ასეთი შეცდომა. შეცდომებზე ვსწავლობთ ჩვენ ცხოვრებას. გამოცდილებებით ვსწავლობთ ცხოვრებას. როგორც პატარა ბავშვი ფეხის ადგმას, აი ესე. მაგრამ უბრალოდ იცით რა უნდა გაითვალისწინოთ? აი იმ შეცდომებს, რაც ჩაუდაუშვებს ადამიანი, ხო? მეორედ, მესამედ აღარ უნდა დაუშვას. აი რაღაცა უნდა ისწავლოს იმ ერთი შეცდომისგან. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე და იშლება ოშო ზენტარო. ესე იგი, თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე რაზე ფიქრობთ? რა გაწუხებთ? რა ფიქრები გაწუხებთ? სათხართ, ან ფიზიკურად კი არ ვიძახი მე სათხართ, არამედ აზრობრივად სათხართ. ხო, საინტერესოა, ხო? ეს არის მეორე ვარიანტი. თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა. ეს არის მეორე ვარიანტი და იშლება ოშო ძენ ტარო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ისე თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. აბა ვნახოთ, რას ფიქრობთ? რა არის ეს? აბა ვნახოთ. აქაც ამოვიდა პირადი საკითხები. გარკვეულწილად რაღაცა წარმატებაც ამოვიდა თქვენთან, მაგრამ ფრთხილად იყავით ჩემო კარგო ამ წარმატებასთან, ძალიან ფრთხილად იყავით.
ისეთი დიდი წარმატება ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაში, რომ რაღაცა არ მოხდეს მერე. აბა ნახოთ, განვითარება ექნება აი ამ წარმატებას. Ну, ეხლა ამჯერად თქვენი საფიქრალი არის ეს, რომ აი თლიანად ფიქრობთ აი ამ ურთიერთობაზე, თლიანად. მაგრამ იმყოფებით ამავე დროს ილუზიაში. ილუზიაში იმყოფებით. არ გინდათ ეხლა წინასწარ კოშკებს ნუააგებთ ამ ურთიერთობაზე. რეალურად შეხედეთ სიტუაციას. მოდით აბა ვნახოთ, რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. ეს ურთიერთობა თქვენ დაგანახებთ რაღაცას ახალს, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით. თუმცა თავს კარგად გრძნობთ, ძალიან მშვიდობიანად, მაგრამ მაინც მარტო. რაღაცა სიმარტოვეს განიცდით მაინც აი ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ ეს მარტოობა. რა არის მართლა მარტოობა თუ უბრალოდ ამ ურთიერთობაში მარტოდ გრძნობთ თავს? აბა ვნახოთ, რა არის ეს. ეს ურთიერთობის დასასრულია, სასიყვარულო ურთიერთობის, თუ რა ხდება? ხო, აქაც ჩანს ჩემოკარგო ამ ურთიერთობით დაღლა. კიდევ გეუბნებით, აქ ისეთი აღმაფრენა გამოჩნდა აი ამ სიყვარულით, ამ ურთიერთობით, რომ ძალიან ლოგიკური განვითარება აქვს, რაც მივიღე. ეს არის უკვე გადაღლა, გამოფიტვა აი ამ ურთიერთობით, რომ იტყვიან გადაწვა ხდება. თქვენ გადაიღლებით, გადაიწვებით ამ ურთიერთობიდან. და ვნახოთ აბა საწინააღმდეგო სქესი ამ დროს რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. როგორ გრძნობს თავს, უფრო სწორად, როგორ გრძნობს თავს მენტალურად, როგორ გრძნობს თავს? ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. აბა ვნახოთ, პერსპექტივა მაინტერესებს ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების, ამ პიროვნებასთან. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს ამ პიროვნებასთან. აქ გამოჩნდა თქვენი ეჭვი და თქვენი ფიქრები, რომელიც მართლდება. აქ ჩანს მესამე პიროვნება მამაკაცის გვერდით და ამასთან დაკავშირებით სტრესი, ამ ამბავთან დაკავშირებით სტრესი და თქვენი, ნუ რაღაცა დროებითი მარტოობა. მაგრამ ნახეთ რა ხდება, თქვენ ძალიან გონივრულად უდგებით აი ამ სიტუაციას, თითქოს ელოდით აი ამ დაღმავალ სიყვარულის დაღმავალ პერიოდს, თითქოს ელოდით. იმიტომ რომ ეს იმდენად ბრწყინავი ურთიერთობა იყო, იმდენად ბრწყინავი, რომ აი მინდა გითხრათ და ძალიან იშვიათია, რომ ასეთი ძალიან დიდი სიყვარული ბედნიერად დამთავრდეს. ძალიან დიდი იშვიათობაა. თითქოს თქვენ შეგუებული ხართ ამას, რომ რაღაც უნდა დამთავრდეს, რაღაც უნდა დასრულდეს და მართლაც იცით, ძალიან მშვიდობიანად, ძალიან მშვიდად, ძალიან უბრალოდ უდგებით ამ საკითხს. მოდით ვნახოთ აბა, აქვე შევეკითხები, როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება აი ამ ისტორიის მერე. ისე მოკლედ შევეკითხოთ, როგორ გაგრძელდება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს. აბა რა ინფორმაცია აქვს ტაროს? ხო, თქვენ გულნატკენი ხართ, გულნატკენი ხართ იმ ეშმაკობებით, იმ დიპლომატიური, რო იტყვიან ადამიანის მხრიდან, იმ დიპლომატიურ ეშმაკური მიდგომებით, რაც თქვენ განიცადეთ ამ ურთიერთობაში. Ну თქვენ ესე თვლით, თქვენ ესე თვლით, მაგრამ რაღაცა პერიოდი ხო იყავით ბედნიერად? ხო იყავით. იმასაც ჰქონდა გრძნობა, თქვენს ჰქონდათ გრძნობა. მაგრამ
იცი, ამოწურა ამ გრძნობამ თავისი, აი როიტყვან რესურსები, ამოწურა. Და დადგა ის, რომ იმ ადამიანს უკვე დასჭირდა რაღაცა ნიღბის მორგება, რაღაცა პერიოდი, რომ თქვენთვის გული არ ეტკენინებინა გესმით, რომ მას უკვე აღარ ქონდა ის ლტოლვა. აი წარმოიდგინეთ ყოველ დღე, რომ მივირთვათ თაფლი, ხო, დიდი დოზებით. Რამდენიმე დღეში თქვენ დანახვა აღარ მოგინდებათ იმ თაფლის. Აი რაღაც, აი ახაც ისეთი დოზებით ჩანდა აი სიყვარული ეს ურთიერთობა, რომ ძალიან ლოგიკურია ისეთი გაგრძელება. თქვენი გრძნობები ჩანს, თქვენი ემოციები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბუნებრივად მიგაჩნიათ აი ეს, როგორც განვითარდა ეს თქვენი ურთიერთობა, თქვენი ცრემლები ჩანს, გწყდებათ გული ამ ურთიერთობაზე. Და იცით, არა მარტო ურთიერთობაზე, თვითონ აი იმაზე, როგორც დაასრულა იმ პიროვნებამ ეს ურთიერთობა. არ იყო საჭირო აი ასეთი, რო იტყვიან, ფარისევლური მოქცევა თქვენს მიმართ. არ იყო საჭირო. ხო, აი ეს იყო მეორე ვარიანტი. Და მოდით ასე არ დავამთავრებ და მოდით შევეკითხოთ, აბა თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენს პირად ცხოვრებაში რამდენად არის პერსპექტივა? როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? როგორ ხედავს ტარო? აბა მე მხედველობაში მაქვს სხვა მამაკაცი, რო იტყვენ ერთ გული მეგობარი. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას თქვენს მომავალში, პირად ცხოვრებაში, როგორ ხედავს ტარო? ხო, რაღაცა პერიოდი თქვენ რო იტყვიან, არავის არ გაიკარებთ. რაღაცა პერიოდი გექნებათ ესეთი. კი, ხო და ძალიან შორს უკვე აღარ გავშლი. ხო, ნუ ეს არის რო იტყვიან სარეაბილიტაციო პერიოდი უნდა გაიაროთ თქვენ, როგორც აი ამ სიტუაციის დასრულებასთან დაკავშირებით. მინდა გისურვოთ შემოკარგო ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და მიიღეთ აი ეს განსაცდელი თქვენი სულის კურნებად. თქვენი სულის და სხეულის კურნებად მიიღეთ. რამდენადაც ყოველი განსაცდელი ჩვენ სულს კურნავს და სხეულს. გავშალეთ ორი ვარიანტი და დაგვრჩა კიდევ ერთი ვარიანტი, მესამე ვარიანტი. რომელი ვარიანტის ინფორმაციაც უფრო მიესადაგა თქვენ სიტუაციასთან, ხო? აი ეს იქნება თქვენი. მე არ მიყვარს ეს ლატარიის პრინციპით, რომ აი ამოირჩიეთ რომელიმე ვარიანტი და ესე. რამდენადაც წარო მიცის დაპროგრამება. მე ამას ხშირად ვიმეორებ ჩემს ვიდეოებში. ტარო მიცის დაპროგრამება, აი მაგალითად ადამიანმა ამოირჩია რაღაცა კარტი, ხო? გამოვატრიალე და არის საშინელება, ხო? აი მე ეს არკანი იწყებს მუშაობას იმ ადამიანის ცხოვრებაში და რაში გაწყობთ ესეთი რაღაცა, ხო? ხო, ესეა. და ამიტომ მე მირჩევნია, რომ ასე დავაყენო საკითხი, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ძალიან ლოგიკური, ძალიან მშვიდობიანი მიდგომაა. თუ არ რეზონირდება, გაუშვით მაშინ ეს ვიდეო და სხვას უყურეთ. ხო, მესამე ვარიანტი ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე, ანუ აზრობრივად სად იმყოფებით თქვენ? აზრობრივად სად, ვისთან დაკავშირებით, რასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს. როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ სიტუაციას ოშო ძენ ტარო? თქვენი ეხლანდელი სიტუაცია არის ასეთი. აქაც ჩანს სულიერი ზეიმი, აღფრთოვანებული ხართ თქვენი ახალი აღმოჩენით. აბა ნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს აღმოჩენა. თქვენ ხართ მზად ცხოვრებისეული გამოწვევების მიმართ. ნუ ყოველ შემთხვევაში მზად ხართ თქვენ ამისთვის, ენერგია გაქვთ, შეგწევთ ეს ენერგია და ხალისიც და გამოცდილების მიღებისთვისაც.
ხბავ ნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება როგორია, როგორ გამოიყურება დღეს. Пирати საკითხები როგორ გამოიყურება დღეს. Ат пирати საკითხები არ ჩანს, უფრო კარიერა ჩანს. Вынахот. Угу. Карьера ჩანს აქ. Карьера ჩანს შემოკარგო უფრო მეტად და ну, пират საკითხებზე ფიქრი და რაღაცა ილუზიაში იმყოფებით, რომ აი ასე გინდათ, ასე გინდათ, ასე გინდათ. ეს გაშლა უფრო შეეხება შუა ასაკის ქალბატონს, რომელსაც აქვს გარკვეული გამოცდილება მიღებული ცხოვრებაში და მოციფული ასაკი. ხო, გარდა ამისა, აქ ჩანს კარიერული ამბები და აგრეთვე შემოქმედებითად დაკავებულია ეს ქალი, დაინტერესებულია რაღაცა თავისი საქმით. და იცით რა არის, რა ჩანს? იმისათვის რომ წარმატებას მიაღწიოთ აი ამ თქვენ საქმეში, ხო? რაღაც უნდა გაიღოთ. უფრო მეტად. შეიძლება თქვენ არ გაქვთ საშუალება ფინანსური, მაგრამ აი ეს საქმე თვითონ, ხო, რასაც ხართ შეჭიდებული, ითხოვს თითქოს უფრო მეტ გაღებას. არ ვიცი ეს ქველმოქმედება საჭირო თუ თვითონ ამ საქმეში ჩადება ფინანსების, მაგრამ აი უფრო მე მგონი უფრო ქველმოქმედება. აბა გადახედეთ თქვენ ცხოვრებას, როგორ გაგიტარებიათ ცხოვრება, გაგიციათ ადამიანებზე, აი ესე არის თქვენს ბუნებაში ვთქვათ ქველმოქმედება, დახმარება ფინანსურად. თუნდაც ბუნებიშვილებს ფისოს რომ აჯამოთ საჭმელი ან ცუგას, და არის თქვენს ბუნებაში ესეთი რაღაცა? აი თუ არ არის, აი ეს კარტი ზუსტად მაგის მანიშნებელია, რომ გამოიმუშაოთ აი ესეთი ხასიათი, ესეთი ბუნება, რომ აი მაგალითად ქუჩაში მიდიხართ, დაინახავთ ცუგას, ფისოს, ან თუნდაც გაჭირვებულ ადამიანს, რომელიც ხელით გაწვდილია, ხო? და ამ დროს გაქვთ ჯიბეში რაღაცა გარკვეული თანხა. ამოიღეთ 20 თეთრი, 10 თეთრი, თუნდაც 5 თეთრი, უბრალოდ რომ მიეჩვიოთ გესმით თქვენი სული, თქვენი აი ეს ბუნება, ხო, რომ მიაჩვიოთ ასეთ გაცემას, დახმარებას გესმით, დახმარებას. და მარტო საკუთარ თავზე არ უნდა ფიქრობდეთ. აი უბრალოდ აი ამისი თქმა მინდოდა, ხო? საკუთარ თავზე არ უნდა ფიქრობდეთ მარტო. ხო, აქ ჩანს თქვენი თავგადასავალი. ძალიან მიზანდასახულად მიაბიჯებთ და დგავთ ნაბიჯებს, მაგრამ მინდა აქ გაგაფრთხილოთ, შემოკარგოთ ამ პლუს ილუზიაშიც იმყოფებით და ამ პლუს კიდევ ნაბიჯებსაც დგამთ, რომ იყოს ძალიან გაბედულს, რომ აი აქ იყოთ ფრთხილად, როგორც ახლად ადგმული ბავში მიაბიჯებს და შეიძლება საფრთხეში ჩავარდეს, ხო? აი ისეთი სიტუაცია არის აქ და ჯერ გათვალეთ, ხო? გათვალეთ წინ, სადაბიჯებთ და მე ისე გადადგით ნაბიჯი. ასე გირჩევთ, ასე მოიქეცით. აბა მოდით, როგორ ხედავს ტარო თქვენს ახლო მომავალს, აი მაგალითად 6 თვის მანძილზე, აბა ნახოთ. იმიტომ ამას გეუნებით, ძალიან ფრთხილად იყავით. მიაღწევთ რაღაცა წარმატებას. კი, ნამდვილად მიაღწევთ თქვენს დასახულ მიზანს. მაგრამ ძალიან მალე ექნება ამ წარმატებას საშიშროება. ძალიან მალევე. მიუხედავად ამ საშიშროებისა, თქვენ მაინც არ კარგავთ და არ ყრით ფარხმალს. თქვენ ეთყობა ხართ აი ბუნებით, ძალიან ძლიერი პიროვნება ხართ, იცით? ძალიან ძლიერი, მაგრამ ერთადერთი ნაკლი, რაც აი ახლა აი ამ ვარიანტში ამოვიკითხე, ეს არის თქვენი ზედმეტად მომჭირნეობა, ხელმომჭირნეობა. გაითვალისწინეთ შემოკარგო, აი ეს უბრალო რჩევა, ქველმოქმედი, ცოტა დოზირებულად ქველმოქმედი გახდით. ეს არის აუცილებელი.
რაც შეზდის ადამიანს ფინანსური შემოსავალი ხო, იქიდან აუცილებლად მცირე უნდა გასცეს გაჭირვებულზე, ქუჩის მიუსაფარ ცხოველებზე. ხომ გესმით? აი ეს ისწავლეთ, სამყაროსთან დამოკიდებულება ისწავლეთ. Ну იქნებით სამყაროდან განცალკევებული. Ну იქნებით ჩვენ სამყაროში ვცხოვრობთ, ჩვენ მართ მიკროსამყარო და ვცხოვრობთ ამ დიდ სამყაროში. Да უნდა ვიყოთ აი როიტყვიან სიყვარულით და აი ამ ყურადღებით უნდა ვიყოთ გამსჭვალული საერთოდ ზოგადად, აი ადამიანების მიმართ, ცხოველების, ფრინველების მიმართ, მცენარეების მიმართ, სამყარო ეთხოვს ამას ჩვენგან. Თქვენ რომ არ ყოფილიყავით, აი ესეთი მომჭირნე, უხეშად რო ვთქვა ძუნწი, უხეშად რო ვთქვა ძუნწი. ძუნწი რომ არ იყოთ და რომ არ ყოფილიყავით, უფრო კარგად წარიმართებოდა თქვენი კარიერული აი ეს წარმატება. უფრო კარგად და არ იქნებოდა ასე ძალიან უცსაბედი დასრულება ამ წარმატების. არ იქნებოდა აი ეს უცსაბედი დასრულება. მიუხედავად ამისა, აქ ჩანს თქვენი ძლიერი ბუნება და აგრძელებთ როიტყვიან სვლას. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ და გაითვალისწინეთ უბრალოდ აი ეს რჩევები და უფრო კარგად იქნებით. ხო, აი ეს იყო მესამე ვარიანტი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება და ისეთი ცხოვრება გქონოდეთ, როგორიც თქვენ გინდათ. და თქვენი მიზნების და გეგმების ასრულებას გისურვებთ. ასე დამგვარად შემოკარგებულ გავშალეთ ტაროს კარტი, ოშოზენ ტაროს კარტი სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტის რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე დაალაიქეთ ვიდეო. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ნიშანი. მოიწონეთ ვიდეო, რომ ეს არის მადლიერების გამოხატულება, ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა მოხდეს ტაროსა და თქვენ შორის, ტაროსგან მიღებული გაქვთ ინფორმაცია და თქვენ მადლიერება გამოხატეთ აი ასეთნაირად. ხოლო მოიწონეთ, მეტი არაფერი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.